მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 5 საათზე, მე ვარ ლამზი კლაურია. Ბორჯომის მუნიციპალიტეტში ხანძარს ისევე ბრძვიან შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ძირითადი კერები ამ ეტაპზე უკვე ლიკვიდირებულია. Ხანძრის ქრობის პროცესში ჩართულია სასაზღვრო პოლიციის 4 ვერტმფრენი და თურქეთის რესპუბლიკის 3 თვითმფრინავი. Გავრცელდა ინფორმაცია, რომ ხანძარმა ბორჯომის მუნიციპალიტეტში მდებარე კვირიკეწმინდის ტაძარი დააზიანა. Tamar Sharikadze გვერდდება სტიქიის ზონიდან პირდაპირ ეთერში. Tamar, რა მდგომარეობაში დახვდა ტაძარი და შეესაბამება თუ არა სიმართლეს აღნიშნული ინფორმაცია? Parlam, ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ დავტოვეთ კვირიკეწმინდის ტაძარი და მისი მიმდებარე ტერიტორია. Შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ერთ-ერთი რთულად მისასვლელი ადგილი, რადგან აქ მხოლოდ ფეხით არის შესაძლებელი გადაადგილება. Გეტყვით, რა დაგხვდა იქ? Ჩვენ ვერსად პერიმეტრზე ვერ ვნახეთ, თუნდაც უკვე ლიკვიდირებული ცეცხლის კერები. Უნდა აღინიშნოს ის, რომ როგორც ტაძარში, ასევე ტაძრის გარშემო ხეებზე ცეცხლის არცერთი კვალი არ შეინიშნება. Ჩვენ დავათვალიერეთ მისი მიმდებარე ტერიტორიას, დავათვალიერეთ ტაძარი და ტაძართან ახლოსაც არ არის ცეცხლი მისული, არ არის დაზიანებული არც მისი გარე კედლები, ასევე ბორჯომის მუნიციპალიტეტში გაჩენილ ცეცხლსა და ძლიერ დაკვამლიანებას არ მიუყენებია ზარალი არც ამ ტაძარში არსებულ ფრესკისთვის, რომელიც მე-9 საუკუნით თარიღდება და რომელიც საკურთხევის კედელზეა დატანილი. გეტყვით, რომ ამ პერიმეტრს 24 საათის განმავლობაში შესაბამისი მონიტორინგი უტარდება მეხანძრე მაშველები თავდაცვის ძალებთან ერთად. Ელი დღის განმავლობაში არიან ადგილზე იმისათვის, რომ გააკონტროლონ იქ მდგომარეობა და რომ არ მოხდეს ამ ადგილზე ცეცხლის გადმოსვლა. Გეტყვით იმასაც, რომ ჩვენს მიერ ნანახს ადასტურებს კულტურის სამინისტროს მიერ გავრცელებული განცხადებაც იმასთან დაკავშირებით, რომ გავრცელებული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თითქოს ბორჯომის მუნიციპალიტეტში გაჩენილმა ხანძარმა კვირიკეწმინდის ტაძარი დააზიანა, სიმართლეს არ შეესაბამება. Ცეცხლის კერები დაახლოებით მონასტრიდან იყო დასავლეთით და სამხრეთ-დასავლეთ მხარეზე დაახლოებით 200-250 მეტრის მანძილზე, მაგრამ ეს ხანძრის კერები, ანუ თავდაცვის ძალებისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ძალების მიერ იქნა ლოკალიზებული, ანუ რისთვისაც უდიდესი შრომა გასწიეს ამ ჯარისკაცებმა და თანამშრომლებმა, და ეს ცეცხლი ლოკალიზებული არის. Ახლა მიმდინარეობს უბრალოდ მონიტორინგი ტერიტორიის და ანუ ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მონასტერს საფრთხე არანაირი არ ემუქრება. Და შეიძლება ახლა მიმდინარე მოვლენებს გეტყვით, რომ დღის მეორე ნახევარში ბორჯომსა და ახალციხის მუნიციპალიტეტში ქარმა შედარებით იმატა. Სავარაუდოა, რომ უკვე დღის ბოლოსთვის უკვე ძლიერი ქარი იქნება, რაც რა თქმა უნდა აჩენს რისკებს იმისა, რომ ახალი კერები შეიძლება გაჩნდეს. Თუმცა ამის ფონზე 24 საათიან რეჟიმში მუშაობს 1200-ზე მეტი ადამიანი იმისთვის, რომ ცეცხლის ქრობის პროცესში მიიღონ მონაწილეობას. Უწყვეტ რეჟიმში დილიდან მუშაობას განაგრძობენ როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს ვერტფრენები, ასევე თურქული ავიაციაც. Შეიძლება ითქვას ის, რომ მაღალი ტემპერატურა ჯერ კიდევ არის შენარჩუნებული ამ რეგიონში და რამდენიმე დღის განმავლობაში დაანონსებული არ არის წვიმა და ამინდის გაუარესება. Მადლობა ბორჯომიდან ბოლო ცნობები თამარ შარიქაძემ გაგვაცნო. დღის სხვა თემებით განვაგრძობთ გამოშვებას. ვენეციის კომისიის მოსაზრებას, რომ ფარულ საგამოძიებო მოქმედებებთან დაკავშირებული ცვლილებები პარლამენტმა ნაჩქარევად მიიღო, არ ეთანხმებიან მართველ პარტიაში. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ეს იყო კანონპროექტი, რომელზეც მსჯელობა თვეების განმავლობაში მიმდინარეობდა. სახელისუფლებო გუნდში ვენეციის კომისიის მიერ მოსაზრების გამოქვეყნების ფორმაზეც ამახვილებენ ყურადღებას. Ვენეციის კომისიის რეკომენდაცია ცოტა უცნაური ფორმით არის გამოქვეყნებული ტვიტერზე და დანარჩი მითითებული აქვს კანონი აბსოლუტურად სხვა, სასამართლოს კანონი, რომელზეც ჯერ კიდევ მიმდინარე წლის ივნისში ჰქონდა ლაპარაკი და რაზედაც პრინციპული შენიშვნები არ ჰქონია, ერთი ჰქონდა გარკვეული შენიშვნა, რომელიც ეწინააღმდეგებოდა თავისივე მოცემულ რეკომენდაციას. ეს კანონი აპრილიდან მარტიდან ჯერ კიდევ არის დამუშავებაში და 7 ივნისს არის უკვე მესამე მოსმენით წარმოდგენილი. Და ამ დაჩქარებული არაფერი ეტყობა, მით უმეტეს რომ სამართლებრივი შენიშვნები არ ჩვენ ოპონენტებსაც
sa experto jgupebs, ara samtorobo organizacias, da matchoris arts prezident Sarkonia, romenmats veto daado am kanons. Ase rom me vpikrob Venecijis komisiis es rekomendatsia gadasakhedia tavat Venecijis komisiis mier, chven vpikrobt rom davzlebt სამართლებრივი არგუმენტები, ან მაგალითად თქვა რომ არსებობდეს სტრასბურგისა და მსხვილებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელსაც შეიძლება ეწინააღმდეგებოდეს, რომ ეს სტანდარტსაც შეიძლება არღვევდეს. ამ შემთხვევაში ეს საკანონმდებლო ინიციატივა, ამ შემთხვევაში გვექნებოდა შესაძლებლობა ამ რაკურსით შეგვეხედა საკითხისთვის, მაგრამ მოცემულ შემთხვევაში ასეთი არაფერია მითითებული და საუბარია კანონპროექტის დაჩქარებული წესით განხილვაზე, თუ სწრაფად განხილვაზე და ასე შემდეგ. თუმცა ამ კრიტიკასაც ვერ გავიზიარებ ერთ ერთ შემთხვევაში და ვერ დავეთანხმები იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ თუ კი ვნახავთ კანონპროექტის განხილვის ვადებს, მე მგონია, რომ არც თუ ისე ხანმოკლე პერიოდი დაუთმო პარლამენტმა, მათ შორის მოგეხსენებათ, რომ ერთ-ერთი მოსმენის დროს, მეორე მოსმენის ეტაპზე, თუ სწორად მიხსენებ, შეჩერდა კანონპროექტის განხილვა ორი კვირის ვადით, იმიტომ რომ ყველას მისცემოდა, ვისაც ამის ინტერესი და სურვილი ჰქონდა, შესაძლებლობა, რომ წარმოედგინა საკუთარი არგუმენტაცია. Რაც შეეხება ოპოზიციას, არა მხოლოდ ეთანხმებიან ვენეციის კომისიის მოსაზრებას, არამედ თავადაც აკრიტიკებენ კანონს. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ამ ცვლილებებმა ქვეყანაში დემოკრატიული პროცესი მნიშვნელოვნად დააზიანა. Არ დარჩა აღარც ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც არ აკრიტიკებს ქართული ოცნების გადაწყვეტილებას. კანონპროექტში ცვლილებების შეტანით რა ხდება? Ფართოვდება წრე, დაუშვათ ჩემი მოსმენა თუ უნდა და მე თუ არ ინტერესის ამ შემთხვევაში სფერო, ყველა ოჯახის წევრს, ყველა მეგობარს, აბსოლუტურად ყველა ადამიანს თავისუფლად უსმენენ. Ჩვენ იმ თავით ვეწინააღმდეგებოდით ფარულ საგამოძიებო მოქმედებასა და კავშირებით სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში შესატან ცვლილებებს და მიგვაჩნია, რომ ამ კანონის მიღებამ დააზიანა საქართველოში დემოკრატიული პროცესი და ეს არ არის ის გზა, რომელსაც ჩვენ მოგვიწონებს ევროკავშირი. Ის სხვა თემებით განვაგრძობთ გამოშვებას. უკრაინაში კიდევ ერთი ქართველი მებრძოლი დაიღუპა, გელა გოგია სენაკიდან იყო. ოჯახის ინფორმაციით ქართველი მებრძოლი კრამატორსკთან მიმდინარე შეტაკებებისას მძიმე დაიჭრა და მისი გადარჩენა ვერ მოხერხდა. გელა გოგია წლების განმავლობაში ოჯახთან ერთად ცხოვრობდა. Საგარეო საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ უკრაინაში საქართველოს საელჩო ინფორმირებულია აღნიშნული ფაქტის შესახებ. Ყოლებული ყველა ბრძოლაში მონაწილეობა აქვს მიღებული ყველაფერი და სულში ჰქონდა ეს მებრძოლი, რასაც ჰქვია. უკრაინაში რამოდენიმე წელი იცხოვრა და იქაც თავისთავად გააგრძელა თავის მოვალეობა. Ძალიან კეთილი, ძალიან პატიოსანი და სამშობლოს მოსიყვარული, რომელიც ყოველთვის იდგა სამშობლოს საზარაჯოზე. Ის ცხოვრობდა უკრაინაში, თუ არ ცხოვრობდა, არა აქვს მისობა, ის ქართველების ბრძოლა და ჩვენთვის ბრძოლა ყველასთვის. Რუსეთი უკრაინის ქალაქებს ისევ ბომბავს. დაიბომბა ხარკოვი და ზაპოროჟიე. რეგიონში ბირთვული კატასტროფის საფრთხე დღითი დღე მატულობს. ზაპოროჟიეში მოსახლეობის სავალდებულო ევაკუაციისთვის ემზადებიან, რუსეთს კი რეფერენდუმისთვის მზადება აქვს დაწყებული. ვრცელდება ცნობა ყირიმში რუსული სამხედრო ტექნიკის გადასროლის შესახებაც. Ეს ხარკოვია, ქალაქის ისტორიული ცენტრი. Საოკუპაციო ძალებმა ის დღეს დილით ეს 300 ტიპის რაკეტები დაბომბეს. რაკეტები საცხოვრებელ კვარტალში ჩავარდა და ისევ მშვიდობიანი მოსახლეობა იმსხვერპლა. ბოლო მონაცემებით დაშავებულია ერთი მოქალაქე. Ეს ქალაქის ისტორიული რაიონია. Აქ სამხედრო ობიექტები არ არის და არც სამხედრო ტექნიკაა განთავსებული. Აქ მხოლოდ საცხოვრებელი სახლებია და იქ მშვიდობიანი მოსახლეობა ცხოვრობს. საშინელებაა, ყოველდღე კოშმარი ხდება. რუსები უკრაინელებს აწამებენ. ქალაქს უმოწყალოდ ბომბავენ. საბედნიეროდ ამჯერად არავინ დაღუპულა. მსხვერპლის ზაპოროჟიეს დაბომბვას მოჰყვა. რაიონი, რომელიც ბირთვული კატასტროფის ზღვარზე იმყოფება, საოკუპაციო ძალების სამიზნეში გვიან ღამით მოექცა. რუსული რაკეტებით ინფრასტრუქტურული ობიექტები და რეგიონული ცენტრი დაიბომბა. საოლქო სამხედრო ადმინისტრაციის ხელმძღვანელის ცნობით, დაბომბვის შედეგად 5 ადამიანი, მათ შორის დედა და 2 შვილი დაიღუპა. ღამით მტერმა კიდევ ერთხელ დაბომბა ზაპოროჟიეს რაიონი. ინფრასტრუქტურული ობიექტებისა და შევჩენკოვკის რაიონის საოლქო ცენტრის მიმართულებით 16 რაკეტა ისროლეს. Სისტემატური ავიაიერიშების ფონზე ზაპოროჟიეში განგაშია. ავიადარტყმების პარალელურად ვითარებას ატომურ ელექტროსადგურზე ენერგომომარაგების უკვე გახშირებული გათიშვეც ამძაფრებს. რადიაციული გაჟონვის მზარდი რისკის ფონზე ობიექტის მახლობლად მაცხოვრებლებს იოდის აბებს ურიგებენ.
Arsebobs riskirom katastrofis shemtkhovashi ver mokhteba mosakhleobis droulat gaptkhileba. Didia khalkhshi psikhozis albatoba, romelis shesadzloa panikashi gadaizardos. Saptkhem gansakutrebit moimata, rotsa gairkva rom atomuri sadguri gatishulia. Regionul შექმნილ სახიფათო ვითარებას ღამის ტრადიციული მიმართვისას ვოლოდიმირ ზელენსკი გამოეხმაურა. Მისი თქმით, ატომური ელექტროსადგურის ქსელი და ნებისმიერი გათიშვა მას კიდევ ერთხელ დააყენებს კატასტროფის პირას და რომ ამის თავიდან ასაცილებლად იქ საერთაშორისო ატომური სააგენტოს მისიის ჩასვლა აუცილებელი. Ჩვენი ბირთული სპეციალისტები, ენერგეტიკული ინდუსტრიის ყველა სპეციალისტი, ახერხებენ ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგურის დაცვას ყველაზე უარესი სცენარისგან, რომელიც მუდმივად პროვოცირებულია რუსული ძალების მიერ. Სადგური წარმატებით დაუკავშირდა ქსელს, ის აწარმოებს ენერგიას უკრაინისთვის. Მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ სიტუაცია რჩება ძალიან სარისკო და სახიფათო. Უშინდელი მოვლენების ნებისმიერი განმეორება, ანუ სადგურის ქსელი და ნებისმიერი გათიშვა, რუსეთის ნებისმიერი ქმედება, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს რეაქტორების გათიშვა ის პროვოცირება კიდევ ერთხელ დააყენებს სადგურს კატასტროფის პირას. Ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საერთაშორისო ატომური სააგენტოს მისია მივიდეს სადგურზე. Საფრთხის მატების ფონზე უკრაინის ხელისუფლება ზაპოროჟიედან მოსახლეობის სავალდებულო ევაკუაციისთვის ემზადება. Დროებით ოკუპირებული რეგიონების რეინტეგრაციის საკითხებში ვიცე-პრემიერის ირინა ვერეშუკის განცხადებით სავალდებულო ევაკუაცია ნიკოლაევისა და ხარკოვის მოსახლეობასაც შეეხება. Პირველი აგვისტოს შემდეგ ხერსონის, დონეცკის, ზაპოროჟიეს, ლუგანსკის ოლქებიდან დაახლოებით 35.000 ადამიანის ევაკუაცია განხორციელდა, მათგან 10.000 ბავშვი იყო. Ხალხი ამბობს, მოვაგროვებთ მარცვლეულს, მოდით დავიცდით, ვიდრე აცივდება. Ჩვენ კი არ ვიცით, რა გველოდება წინ. Უკრაინის მთავრობა უფასოდ უზრუნველყოფს ტრანსპორტირებას, განთავსებას, კვებასა და სამედიცინო დახმარებას. Უკრაინის სამხედრო დაზვერვა რუსეთის მიერ დაგეგმილი კიდევ ერთი პროვოკაციის შესახებ ავრცელებს ცნობას. Თავდაცვის სამინისტროს მთავარი სადაზვერვო სამმართველოს წარმომადგენლის ცნობით, რუსეთმა ოკუპირებულ ტერიტორიებზე ეგრეთ წოდებული რეფერენდუმებისთვის მზადება თითქმის დაასრულა. Სამხედრო დაზვერვა ახლა ყურადღებით აკვირდება ოკუპირებულ ტერიტორიებზე მიმდინარე პროცესებს. Დარწმუნებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ შექმნილია საარჩევნო შტაბები და კომისიები, შედგენილია ამომრჩეველთა სიები. Ყველა პროცესი, რაც უკავშირდება ეგრეთ წოდებულ რეფერენდუმის მომზადებას, თითქმის დასრულებულია. Შეერაღებული ძალების სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტი კი უწყება, რომ რუსეთს ოკუპირებულ ყირიმში მძიმე სამხედრო ტექნიკა გადააქვს. Ფაქტის ამსახველი კადრები თვითმხილველებმა გაავრცელეს, რომლებმაც მძიმე სამხედრო ტექტიკის გადაადგილება ყირიმის ხიდთან დააფიქსირეს. Პენტაგონი უკრაინისთვის 182 მილიონი დოლარის ღირებულების საზენიტო სარაკეტო კომპლექსს შეიძენს, როგორც ცნობილია, სულ საუბარია 6 ერთეულ საზენიტო სარაკეტო სისტემაზე და მათი უკრაინისათვის მიწოდების ბოლოვადად 2024 წლის 23 აგვისტო განისაზღვრა. Გავრცელებული ცნობით, სისტემების შესყიდვაზე კონტრაქტი უკვე გაფორმებულია ამერიკულ კომპანია Raytheon-თან. Ამასთან შეერთებული შტატები უკრაინას დამატებით სხვადასხვა ტიპის იარაღისათვის დიდი რაოდენობით საბრძოლო მასალასა და სხვა სამხედრო აღჭურვილობებს გადასცემს. Რუსეთმა გაეროში ერთობლივი დეკლარაციის მიღება დაბლოკა, რომელიც მიზნად ისახავდა ბირთული იარაღის გაურცელებლობის ხელშეკრულების გამყარებას. ცნობას BBC ავრცელებს და იუწყება, რომ მოსკოვმა გააპროტესტა შეთანხმების პუნქტი უკრაინაში ზაპოროჟიეს ელექტროსადგურზე კონტროლის შესახებ. Ერთობლივი განცხადების მიღების მიზნით ნიუ-იორკში გაეროში 191 ქვეყანას შორის 4 კვირიანი დებატები და მოლაპარაკებები მიმდინარეობდა ბირთული იარაღის გაურცელებლობის ხელშეკრულების. Კრულება 1968 წელს გააფორმეს და 1970 წელს შევიდა ძალაში. Რუსეთი 10 მილიონი დოლარის ღირებულების ნავთობს ყოველდღიურად ფინეთის საზღვართან ქარხნის ტერიტორიაზე წვავს. Ამის შესახებ მედია ექსპერტებზე დაყრდნობით იუწყება. Მედიის ინფორმაციით საუბარია გაზზე, რომლის ექსპორტიც მანამდე გერმანიაში ხდებოდა. Ფაქტის შესახებ ინფორმაცია თავდაპირველად ფინეთის მოსახლეობამ გაავრცელა. Უბრალოდ არ ვიცი, რატომ წვავენ რუსები დიდი ოდენობით გაზ ფინეთის საზღვართან. Ეს არ არის გაზსადენ ჩრდილოეთის ნაკადის სათავე. Ეს არის გაზის ქარხანა, რომელიც რუსებმა გაზის გერმანიაში მიწოდებისთვის ააგეს და ის გაზაფხულზე უნდა ამუშავებულიყო, მაგრამ ის ჯერაც არ მუშაობს. უკრაინაში ომის გამო ინფორმაცია ძალიან მწირია, ამიტომაც არ ვიცით, რა ხდება იქ. Მაგრამ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ რუსებს რაიმე ტექნიკური სირთულეები აქვთ, ან Nord Stream-თან, ან კონკრეტულად ამ ქარხანასთან დაკავშირებით. გაზის ამ რაოდენობით უმიზნო დაწვა ეკონომიკურ პრობლემასთან ერთად ეკოლოგიურ პრობლემასაც ქმნის, ნახშირორჟანგისა და მის მიერ წარმოქმნილი ჭვარტლით, რომელმაც შესაძლოა გააძლიეროს გლობალური დათბობა და არქტიკული ყინულის დნობა.
Europași și gazis pasma atas cubur metrze samietas hutasi dolaris nișnul zgada acearma bunebriva irze pasis recordul izrda gaz promis mierga gete buligan schade bișem degdaiți oromlis mihaduitat rusului compania 31 augustodan or septembram de cirdiloetis nagadi ertis gazis mițo debas srulat scuet mizezat că tehnicuri samușau obit de asahela. Arctica și Ruseti სამხედრო ძალების გაზრდის შესახებ გავრცელებულ ცნობას ნატოს გენერალური მდივანი გამოიხმაურა და ჩრდილოატლანტიკური ალიანსისათვის სტრატეგიული გამოწვევა უწოდა. Გენერალურმა მდივანმა განცხადება კანადაში ვიზიტისას გააკეთა მასპინძელი ქვეყნის პრემიერ-მინისტრთან ერთად გამართულ პრესკონფერენციაზე. Აღნიშნა, რომ რუსეთი საპასუხოდ რეგიონში ნატოს ძალების გაძლიერებაა საჭირო. Sul prom nișnolovan regionat xteba canadisa dam tlianat NATO stuis ukidurosi chtiloeti. Ramdenadat chueni kuxedat rusuli samxedrot zalis arsebit matebas. Axali bazebita da axali sistemuri sheyaragebit. Miguachni arom regionshi NATO zalebis proporciulat gazli ereba sachiro. Cargat gosmis rom ruseti qela chuenganshim zard sheshpoteba sitsos. Chuen droulat miguachni amsakitze chueni mosazrebebis gazli ereba NATO stan. Noradis arsebuli mekhanizmis gamoqenebit. Eurocaușirii smier, Rusetii stuiți dat sebuli sancție, bismeși de pachet, Norvegia, ce urte da, Mișe Saheb, cu ecni sagare o să acmete sa ministru, uit obineba sancție, bismeși de pachet, izala și odstărtivli, ce vide da is, rusului ocroșesc, idua scârzalos. Imis gatuali sine, bitrom Norvegia, Eurocaușirii seuri, araris, sancție, bisachet, cu ecni parlament, mandamu, ghide, vladgani, hilada, dant, kit, sagadat, scotele, bazala și treidean, ce vide. Chiar și zgâuli, ucrainenii marți reușesc exporti grăzel de băt, gazdilit Odessa sportii soplis meurneobis producții daturtul masam magema datuat snobas turketis taudatui sa ministru adastorabs. Odstavori reușesc șem de chiar și zgâuli, ucrainenii marți reușesc exportis agdgeni din drumde ucrainem aruas urmotia tasitona marți reușesc exporti ucueședzlo. Certe bulștate, bisiusticis, departamentul documenti apidevidi gasa jaroa, romlis sapuzuelze, opili prezidentis Donald Trumpis, Mar-a-Lago's rezidenția și gamuzie bis federalul mabiurum, chrekis operație chadar. Medii snobit, odsta tramet guerdian document și gaurcele buli informația da parulia, medii se informațit, Donald Trump, prezidentis postis dato obișem, de tetri sahlidan gaitana, documentația romelic moguiane bit mai și eronul archivus gadaeța. Am avut snobit documente, bicauze, hutmeti, hutidan, totmeti și aici au da gasai dumneavoastră informații. Ahlak Iglav, Sakartvelo, Gemopesti, Meored Gjaračat, Urizmis Eronuli administrației, Sahal Project Maspin Zlobs, Festivalis Parglepsi, Stumrep Sašuale Bakta, Gemunun, Rađuli Gerzebi. Festival Zec Armod Geniliat, Globrevi, Huinoc, Marijam Lurtkipani, Zeguier, Tebarači, Dampir, Dampir, Eterši, Marijam. Chris Ganmalobashik, Ide Vrahunic, Zebevia, Dagegmili. Gemopestis მეორე ნაწილი ოფიციალურად უკვე გაიხსნა ღონისძიება დაახლოებით 1 საათის წინ დაიწყო და მოსკოვ ამბროლაური და ქალაქის ცენტრალური პარკი მასპინძლობს. Ამ ტერიტორიაზე 2 დღის განმავლობაში 15-მდე მეწარმე ფერმერსა და დიასახლის წარმოდგენილი აქვთ ადგილობრივი ნაწარმი და გარდა ამისა მათ სტუმრებს წარმოუდგინეს თანამედროვე და ტრადიციული კერძების ვარიაციები. Ამაში მათ დაეხმარათ ცნობილი შემზარეულები და დაახლოებით პროექტის მონაწილეები ერთითვის განმავლობაში și gadiotnen trainings. Proiectul mizani are ადგილობრივი სამზარეულოს popularizarea და gastroturismis განვითარება. Programul ამ ნაწილის გარდა დღეს ღონისძიება არის საკმაოდ დატვირთული და გამართება არაერთი ბავშვთა გასართობი ღონისძიება და დღის ბოლოს გემოფესტი დასრულდება გალა კონცერტით. Ჩირი ფხალით ვარ დღეს წარმოდგენილი აქ, ყველით და მჭადით, შევსავაზრო ჩამოსულ სტუმრებს. Bioprodukția maks va წარმოებს ჩირისაც კლაპის მრავალ სახეობას, maks ბოსტნეული, სტაფილო ჭარხალი, ყაბახის ჩირით დამზადებული ხალეული maks დღეს წარმოდგენილი. Მე ვა წარმოებ ორ სახეობა ღვინოს. ჩემს მარანში სოდიანის. Სოდიანს და სოლეგაუს და ჩუმუს. Ორი საუკუნოვანი ტრადიციები აქვს ჩემს წინაპრებს და ეს ვაგზელებს შეძების დაბარათ. Გუშინდელი დღე იყო აღმართოვანებელი არამარტო ჩემთვის, არამედ organizatorებისთვისაც ნამდვილად ავლერდებოდით, რომ ათასობით ადამიანი მოვიდოდა ამ ფესტივალზე. Ფანტასტიკური ფესტივალი გამოგვივიდა. Დღევანდელი მოლოდინები არის გუშინდელზე უკეთესი.
თქვენ კიდე გაქვთ დრო რომ ჩამოხვიდეთ და დაესწროთ ჩვენს დიდებულ ფესტივალს. ღონისძიების მეორე დღე არის, გუშინდელმა დღემ ძალიან წარმატებით ჩაიარა. დღეს იგივე ყველა წარდგება სტუმართა თავიანთი კერძებით, უფრო დიდი მასშტაბისთვის მზად და ძალიან გვიხარია, რომ ესეც წარმატებული იყო ჩვენი ფესტივალის პირველი დღე. დღის განმავლობაში დაგეგმილი არის ბავშვების გასართობი, ვორკშოპი, სხვადასხვა აქტივობები, ასევე ისევ გამართება დღეს ღვინის მარკეტი და სამეწარმეო მარკეტი, სადაც ადგილობრივები წარადგენენ თავიანთ ნაწარმს. გემოფესტი ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ორგანიზებით იმართება, ის ტრადიციულ სახეს მიიღებს და შემდეგ წლებში ღონისძიებას საქართველოს მასშტაბით სხვადასხვა მუნიციპალიტეტები უმასპინძლებს. მადლობა, ქრონიკის ეთერში მარია ლორთქიფანიძე საუბრობთ. ანსამბლ რუსთავის მორგი წარმატებული გასტროლი ბელგიის სამეფოს ქალაქ ვატერლოოსთან მდებარე ვილერის საბატოში ორი დღის განმავლობაში საგუნდო სიმღერების საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი გაიმართა. ფესტივალში ანსამბლ რუსთავის გარდა ამერიკელი, ბრიტანელი, ბელგიელი და ფრანგი მომღერლები მონაწილეობდნენ. ქართველი მომღერლების კონცერტს ბელგიის სამეფოში საქართველოს საელჩოს წარმომადგენლები დაესწრნენ. Ორი დღის განმავლობაში რუსთავმა 8 კონცერტი გამართა. ჩვენ ვიმღერეთ 8 წარმოდგენა, 8 კონცერტი გამართეთ სააბატოში, ისე რომ მაყურებელი ძალიან დიდი ოვაციით შეხვდა ჩვენს გამოსვლას. ნამდვილად საპასუხისგებლოა ამ ფესტივალში მონაწილეობის მიღება. Dar როგორც ყოველთვის ანსამბლი რუსთავი ღირსეულად წარდგა მაყურებლის მსმენელის წინაშე. კონცერტებს დაესწრნენ ბელგიის სამეფოში ქართული დიასპორა, ასევე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან მოწვეული სტუმრები. ბათუმის სახელმწიფო დრამატულ თეატრში ღამის სერენადების ბათუმური კონცერტები დასრულდა. სცენაზე მსმენელის წინაშე წარმოშობით ამერიკელმა და ავსტრიაში მოღვაწე პიანისტმა და გერმანელმა კლარნეტისტმა ფესტივალის საბაზო ორკესტრთან ერთად დაუვიწყარი საფესტივალო საღამოები აჩუქეს მსმენელს. ბათუმიდან ფესტივალი თბილისში გადაინაცვლებს და ვანო სარაჯიშვილის სახელობის კონსერვატორიაში 17-18 სექტემბერს საკონცერტო საღამოები იტალიას საქართველოსა და საფრანგეთის საქართველოს დიპლომატიური ურთიერთობების 30 წლის იუბილეს მიეძღვნება. განსაკუთრებით მრავალფეროვანი პროგრამით წავსდექით პუბლიკის წინაშე. შესანიშნავად შესრულდა მოცარტის ნაწარმოებები, გერშვინის, ბერნსტაინის. Ძალიან მადლობელი ვარ შესანიშნავი ბათუმის პუბლიკისა ამოდენ თბილად მიღების ჩვენი კონცერტის. ეს არის ჩემი პირველი ვიზიტი საქართველოში. აღფრთოვანებული ვარ ხალხით. ძალიან თბილი მსმენელია. კარგი გამოცდილება მივიღე. მოხარული ვარ რომ მომიწვიეს. დღეს ტყიბულის სახალხო დღესასწაულს ტყიბულ ქალაქობა 2022-ს ზეიმობს. ქალაქის ადღესასწაულოდ საგანგებოდ მოეწყო კაროების ქალაქი, სადაც იმართება ეთნოგრაფიული და ხალხური რეწვის ნიმუშების გამოფენა გაყიდო. მოეწყო ეთნოკულინარის კონკურსი, პატარებისათვის არაერთი სახალისო აქტივობაა დაგეგმილი. გაიმართება ტყიბულის საპატიო მოქალაქეების დაჯილდოება. ტყიბულ ქალაქობა ნატო გელაშვილისა და მისი ბენდის დასკვნითი კონცერტით დასრულდება. ტექსტილის დიზაინი, ანუ გობელინი, ხალიჩა, ფერწერა აქვს წარმოდგენილი, აი ხალიჩები არის, იქ ჩემი, იქაც ტექსტილის დიზაინი. და რა ვიცი, განწყობა არაჩვეულებრივი მიხარია, რომ ყველა ჩამოსული ვართ, ყველა ერთად ვართ მხატვრები. ხშირი კონტაქტი, როცა არა გვაქვს მხატვრებს, ვის ტყიბულელები არიან თქვა თბილისში არავე, ეს დღე სასურველია, ასეთი დღეები რომ უფრო ერთმანეთს შევხვდეთ. რაღაცები დავგეგმოთ კიდე მომავლის, ზოგი ქუთაისშია თბილისში მოღვაწეობს და ამ დღეს მოუყარეთ თავი, რომ ამ დღისათვის შექმნიანებული და თავის ნამუშევრები წარმოადგენს. სავსეა ცენტრალური ქუჩები, უველოდება ეთნოგრაფიული გამოფენები, სპეციალური კაროების ქალაქი, სადაც წარმოდგენილია კურებისთვის დამახასიათებელი კერძები, საბავშვო ატრაქციონები, ბატუტი, მომსახურება ბავშვებისთვის ძალიან საინტერესო სხვადასხვა ტიპის უფასო, მათ შორის გვაქვს მთელი დღის განმავლობაში კონცერტი, როგორც ფოლკლორული, ასევე ქორეოგრაფიული ანსამბლების შესრულების ნაწილში. 29 აგვისტოს მელიქიშვილის გამზირის რეაბილიტაციის ფარგლებში ჯიპი წყალმომარაგების ახალ ქსელზე გადაერთებით სამუშაოებს ჩაატარებს. კომპანიამ განახლა 3 კილომეტრზე მეტი სიგრძის წყალსადენისა და წყალარინების ქსელები.
Companiei informații, samușaua bizgamot gris tormeti sati din 80 august 82 saatamde tsqalmomarageba sheezgudeba Melikishvilis, Chovelidzis, Chonkadzis, Petriashvilis, Kikodzisa da mimdebare kuchebs, aseve Gurgaslis, Ghvinis aghmartisa da mimdebare kuchebs. Chavchavadzis gamziris natsils, Abashidzis, Kekelidzis, Tabidzis mimdebare kuchebs. Pajabshavelasa da Qazbegis gamziris natsils, Pekinis Dolidzisa da mimdebare kuchebs, Marjanishvilis kuchis natsilsa da Ushangi Chxeidzis kuchas. Agamoshobis bolo sportis siakhle dges sakartvelos Kalatburtelta eronuli nakrebi msoplios 2023 წლის ჩემპიონატის მეორე საკვალიფიკაციო ეტაპზე მორიგ შეხვედრას იტალიის ნაკრების წინააღმდეგ ჩაატარებს. თავარი მწვრთნელის ილია სუროსის განკარგულებაში 12 კალათბურთელია. ტრამვირებული თორნიკე შენგელია მიხეილ ბერიშვილმა ჩაანაცვლა, თუმცა ჩვენი გუნდის კაპიტანი დღეს ბრეშაში ჩავა და თანაგუნდელთან ერთად იქნება. Man socialul Xelși emoțiuri țări liga moacă în amat, ci Tbilisi Zdroit, Ucta Samsața, da, Ucta Tuceda Ițgeba. Ჯგუფის ლიდერ იტალიას ვხვდებით. ვჭირდება ბურთზე კონტროლი და სროლებში წინააღმდეგობის გაწევა, რადგან ამ კომპონენტში მეტოქე ძალიან ძლიერია. Უნდა ვისწავლოთ თამაში თორნიკე შენგელიას გარეშე და მოვემზადოთ ევრობასკეტისთვის, სადაც კაპიტანი ვერ დაგვეხმარება. Ეჭემა ყველემ ძალიან კარგი გაწუჩი, თუმცა მნიშვნელოვანია ჩვენი ეს გამარჯვება იტალიის თამაში და ყველაფერს გავაკეთეთ, რომ ეს თამაში ჩვენ შესაძლებლო დამთავრდეს. Მხარზე მეტად სული მტკივა, რომ ვერ შევძლებ საქართველოს ნაკრების დახმარებას ასეთ მნიშვნელოვან მომენტში და ვერ ვიდგები მოედანზე ჩემი ბიჭების გვერდით საჭირო დროს. Იტალიის ნაკრები სერიოზული ძალაა, ძალიან კარგ ფორმაში არიან, ძალიან კალაგუს თამაშობენ და ჩვენი დავალებების წერი ეს არის, რომ გავაჩეროთ ფიცლადი თამაში. Tocos minda miumarto, gamagrdi zmao. Ჩვენ ყველას ძალიან გვიყვარხარ და ეს თამაში შენთვის იქნება. Ოფიციალურ მატჩებში მჯერა რომ ბურთებს ჩავაგდებ. Საკუთარ თავზე დიდად არ ვდარდობ. Უფრო მეტად გუნდურ თამაშზე ვფიქრობ. Დამატებები ჩვენს გუნდს. Ასეთი იყო ახალი ამბები 5-ზე. Დღის ყველა სიახლეს გაიცნობით იმედი ნიუს RTL-ში, ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 20 საათზე დაბრუნდება დროებით.